Smeinis kunzulze rusi jariskatsebi agar arian, ukraineli ofitsialuri pirebi adasturoben rom okupantema strategiuli mnishvnelobis teritoria datoves. Smeini ukrainashi rusetis shechris pirvelive dghidan damqrobeli kveqnis okupatsiis kvesh iqo. Rusetis tavdatsvis saministro ki am fakts sketili nebis shests utsodebs. Misi mtkitsebit mat achvenes rom araperxeben humanitaruli derepnis organizebis miznit gaeros tsalisqmevas imistvis rom ukrainidan soplis meurneobis produktebis eksport განხორციელდეს. Მათივე განცხადებით მიწოდების აღდგენის მიზნით უკრაინულმა მხარემ უნდა გაწმინდოს შავი ზღვის სანაპირო პორტის წყლის ტერიტორიების ჩათვლით. Გავრცელებული ინფორმაციით უკრაინელმა ჯარისკაცებმა შეაჩერეს მტრის შეტევა და ზარალი მიაყენეს ოკუპანტებს კლინოვისა და ნოვოლუხანსკის დასახლებების ტერიტორიაზე, სადაც მტერმა უკან დაიხია. Მუდმივი დაბომბების ქვეშ რჩება არაერთი დასახლებული პუნქტი და საცხოვრებელი სახლი. ვითარება ძალიან რთულია ლისიჩანსკში. Ოკუპანტებმა სუმის ოლქიც დაბომბეს, სადაც დაღუპულთა და დაშავებულთა რიცხვი იზრდება. Გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზეც, რომ გუშინ გათავისუფლებული აზოვსტალის დამცველთაგან 99% კიდურები არა აქვს და მათ სასწრაფო სამედიცინო დახმარება სჭირდებათ. Მსოფლიო თანამეგობრობა კი უკრაინელების მხარდაჭერას აგრძელებს. ჯონსონის თქმით, დიდი ბრიტანეთი ომის მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას კიდევ 1 მილიარდი გირვანქა სტერლინგის სამხედრო დახმარებას გაუწევს. Დამატებით 100 მილიონ დოლარს გამოყოფს იაპონიაც.